მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Tarosarhis umbrebo, tarosarhis gamum cerebo. Tven vimqopebit tarosarhze, me da tken, da tkentvis gaishleba, da visaubreb, shabat kviradghis, informatsias mogatsvodebt shabat kviradghebze. Rogori ikneba shabat kviradghebi tkentan mimartebashi. Tkeni piradi urtiertoba, akhali natsnoboba, zveli urtiertoba, rogor khedavs taro. Am ძველ ურთიერთობას ეხლა ეს პაუზა თუ დაჟორების პირია. Მოკლედ ამ ყველაფერზე მოდით ვნახოთ რა ინფორმაცია ექნება ტაროს თქვენთვის შაბათკვირა დღის გადასახედიდან მომავალშიც და წარსულშიც. Გადავხედოთ შაბათიდან და კვირიდან თქვენს მომავალში და თქვენს წარსულში რა ხდება. Პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ჯანმრთელობა თქვენი მდგომარეობა სოციუმში, საზოგადოებაში, ენერგეტიკული თვალსაზრისით, როგორ გამოიყურებით თქვენ, როგორ ხარ, როგორ გრძნობთ თავს, თქვენი პოტენცია, თქვენი ენერგეტიკა. Ნახოთ, შევეკითხოთ. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Darchit videos bolomde. Sheliba tkvenze rezonirdes es informatsia, sheliba tkven situatsias miesadagos es informatsia. Pirveli, rogor khedavt tkven. Pirveli. Meore. Shabati. Shabat dges rogor khedavt tkventan mimartebashi, urtiertoba, urtiertobis daqeba, shabatis energiebi. Shabatis energetika da tkveni energetika, energoinformatsiuli veli, shabati dghis. Mesame, kviradghe da kviradghis energetika tkventan mimartebashi da tkveni midgoma kviradghestan. Meotkhe, urtiertobis daqeba, akhali natsnoboba, sheleba daiqqos es urtiertoba shabats an kviras. Vnakhot, rogor khedavs ai am ურთიერთობის პერსპექტივას, მის განვითარებას, ხო? Ვინ შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ან ვინ გადის? Ვნახოთ. Მეხუთე, ძველი ურთიერთობა, როგორ ჩანს ტარო, როგორ ხედავს ტარო, აი ამ ძველ ურთიერთობას, რომელიც მოდის და ამ შავად კვირასაც გამოივლის, ხო? Აი როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? Ეს პაუზა, დაჟორების პირია თუ ოჯახის შექმნის წინა პერიოდია? Ვნახოთ ამ ყველაფერზე შევეკითხოთ. Მეექვსე, რჩევა შაბათისთვის. Მეშვიდე, რჩევა კვირისთვის. Დავიწყოთ. Პირველი. Თქვენ როგორ ხედავთ თქვენ პირველ რიგში, როგორ ხედავთ თქვენ? Თქვენ მიყვებით ცხოვრების დინებას. Და რა არის იცით? Აი, გართობთ ეს სიტუაცია. Ასე თუ ისე, ყოველ შემთხვევაში თქვენ სევდაში არ ჩანხართ. Თუმცა რაღაც ისეთი ნოსტალგია მაინც დაგყვებათ. Რაღაცა სიახლეების იმედი გაქვთ, მაგრამ როგორ არის იცით? Გადის დრო და არაფერი ისეთი არ ხდება საინტერესო თქვენ ცხოვრებაში. Არადა გადის დრო. Ცოტა იყოს გაფიქრებთ ეს, რომ გადის დრო და არაფერი სიახლე არ არის. Რანაირად ხდება ეს? Თითქოს ერთ ადგილზე დკეპნით, ხო? Ერთ ადგილს. Რატომ არ ხდება არაფერი საინტერესო? Ყველაფერი ერთი და იგივე, დღეები გავს ერთ და იგივეს, ხო? Ერთი და იგივე დღეები. Აბა ნახოთ რა ხდება. Აი აქ ჩანს რვიანის მონეტები. Მოვიშველიე წრიული ტარო. რვიანის მონეტები. Ნახეთ, რას გირჩევთ? Სამყარო, სამყარო გირჩევთ ტაროს ენით, რომ უნდა იყოთ აქტივობაში, რაღაც უნდა რაღაც არ გამოგეპაროთ, ხო? Არ გამოგეპაროთ და გვერდი არაუაროთ შანსს, პერსპექტივას, რომელიც მოდის თქვენკენ. Აქ არის მომენტი, როცა თქვენ ასეთი პერსპექტივა ქონიათ და გვერდი აუარეთ. Ვერ გამოიყენეთ ეს პერსპექტივა, ასე ვთქვათ, ხო? Აბა ვნახოთ და ზუსტად აი ამას კარნახობთ თქვენ სამყარო, რომ არ გაუშვათ ეს პერსპექტივა, რამდენადაც კიდევ გაქვთ შანსი, კიდევ გეძლევათ შანსი. Დაფარული რაც არის და რაც თქვენ ჯერ არ იცით, ეს არის ღვთის მადლი, რომელიც გიახლოვდებათ ახლო მომავლიდან. Ნახეთ.
ღვთის მადლი, რომელიც გიახლოვდებათ ახლო მომავლიდან. Სწორედ ამაზე ვსაუბრობ, პერსპექტივა, რომელიც ხელიდან არ უნდა გაუშვათ. Კარგით, გადავიდეთ მეორეზე, შაბათი დღე და ურთიერთობები. Შაბათი დღე, შაბათ დღესაც ჩანს თქვენი მოლოდინი, უკეთესი მომავლისთვის. Თქვენ ფიქრობთ, რომ არ უნდა იყოთ დღეს ისე, როგორც ხართ. Minda gitrat rom tkuen artistetik argi rezhisori ar khart tkueni tskhovrebis da scenaristi. Ragatsas veraketebt ise rom daachkarot tkueni betnierebis shemosvla. Ai ak chans tkueni molodini naghet, shvedet tkueni molodini rom tkuen gakvt gatsemuli ragats energetikis tval energetikulad gakvt gatsemuli chadebuli urtiertoba ikneba tu ფინანსები იქნება თუ რაც იქნება, რაღაცა გაქვთ გაცემული და ელოდებით შედეგის მიღებას. Როდის დადგება ეს ბედნიერი დღე, როცა თქვენ დაინახავთ აი ამ შედეგს. Და ეს შედეგი თქვენ რა გინდათ, აბა ნახოთ, როგორი შედეგი გინდათ დადგეს, ეს ფინანსური თვალსაზრისით გინდათ დადგეს ეს შედეგი თუ პირად ურთიერთობაში. Წყალქვეშა დინებები. Სიყვარულში არ გიმართლებთ. Ელოდებით ისეთ ადამიანს, რომელიც იქნება თქვენი ერთგული, ხო? ხო ესია? Კარგით, იმიტომ რომ თქვენ ცუდი გამოცდილება გაქვთ რაღაც წარსულიდან და გეფიქრებათ ამაზე. Მოდით ვნახოთ აბა შაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ამას. Შაბათი დღის გადასახედიდან. Რაც არის დასამთავრებელი, ის დამთავრდა. Ჩემო კარგო, გაუშვით წარსულში და ნუ არ მისტირით ამ თქვენს წარსულს. Როცა რაღაცა მთავრდება, იქვე იწყება ახალიც და ეს თქვენ უნდა დაიწყოთ. Ვინ დაიწყებს სხვა თქვენს მაგივრად? Თქვენ უნდა დაიწყოთ ეს ახალი. Შაბათი დღე და ახლის დაწყება, ნახოთ. Რაღატომღაც თქვენი ფიქრებით ტრიალებთ აი იმ მოვლენებზე, რომელიც მოხდა თქვენს წარსულში, რომელმაც გადკინათ გული და ასე შემდეგ. Მაგრამ ეს წარსულია, ნახეთ, გამოჩნდა როგორც წარსულში გადასული. Წასულია, წასული წარსულში. Იწყება თქვენ ცხოვრებაში ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი. Და მოდით კიდევ შევეკითხოთ შაბათ დღეზე, შაბათი დღის გადასახედიდან. Შაბათი დღე როგორ ხედავს თქვენს მომავალს, რაც ჩვენ არ ვიცით. Რაც ჩვენ არ ვიცით, ნახეთ, როგორ ხედავთ თქვენ ადამიანი, რომელიც მენტალურად განვითარებისთვის ზრუნავთ. Რაღაცა გაქვთ თითქოს აი ეს ხედვა. Ხართ სამყაროსთან დაახლოვებული, ღმერთთან, სამყაროსთან, შეიძლება რაღაც მედიტაციურ ტექნიკებთან, ლოცვებთან, რაღაც აი ასეთი საშუალებებით თქვენ ამყარებთ კავშირს სამყაროსთან. Ეს ძალიან კარგია. ვითარდებით, სწავლობთ კარიერულად. Აი აქ თქვენ გაქვთ ინტუიცია განვითარებული, ამოხედით როგორც ქურუმი. Აქ არის განვითარებული ადამიანი, როგორც ინტუიციურად თეთრი და შავი ენერგიები. Ამ პიროვნებაში დაბალანსებულია ეცით. Როცა საჭიროა შავ ენერგიებს იყენებთ, როცა საჭიროა თეთრ ენერგიებს. Მოდით ვნახოთ უფრო უპირატესი თქვენთვის რომელია. აქ ჩანს თქვენი, ესე იგი, უკმაყოფილება. უკმაყოფილება თქვენი პირადი ცხოვრებით. Materialurat gimartlebt, magram piratshi samtsukharot ara, am etapze piratshi ara, ar gimartlebt piratshi. Modit vnakhot shabati tghis gadasakhedidan, rogor khedavs tkvens pirat sakitkhebs. Shabati tghis gadasakhedidan, sheileba shabatma dainakhos is, razats qvira ver dainakhavs da qviram dainakhos is, razats shabati ver dainakhavs vnakhot aba. Shabati tghis gadasakhedidan tkveni momavali. Გამარჯვება ჩანს კონკრეტულ სიტუაციაზე. Შეიძლება კონკრეტულ ადამიანზედაც. Ან სიტუაცია, ან ადამიანი. Სიტუაცია, რომელიც გართმევთ ენერგიას, სერიოზულ ენერგიას, გგუნავთ. Აი, როგორც ენერგო ვამპირი, აი ისე არის ეს სიტუაცია. Თქვენ უშვებთ აი ამ სიტუაციას. დროულად უნდა გაუშვათ, დროულად. Აი ნახეთ ჩანს კიდევაც თქვენი გაძლიერება. Ამ სიტუაციაზე მე არ ვიცი ხა ჩვენი საუბრის მერე თუ რა არის. ყოველ შემთხვევაში, როცა
situația stilops tkvens ასე ვთქვათ, დასევდიანებას, დათრგუნულობას, უკვე უნდა იცოდეთ, რომ აქ საქმე გაქვთ თქვენ დემონებთან, ენერგეტიკულ ქანქარებთან, რომლებიც მშვენივრად კარგად ახერხებენ ჩვენს დასუსტებას, სამწუხაროდ. გააცნობიერებთ თუ არა ამ სიტუაციას, ამ ენერგეტიკული ქანქარების განზრახვა, ასე ვთქვათ, უკან იხევს და თქვენ თავისუფლდებით მისგან. ასე რომ თქვენ ჩანხართ აქ გაძლიერებული, ai am situația ze, am concretul situația ze, romelic acam de, ai am trens sau bram de, ase tucat gard mev dat energia, gasust eb dat. Gasust eb dat. Gada videt kvira ze. Gada videt kvira treze. Kvira da urtier tobebi. Kvira da urtier tobebi. Zalen garga chans. Შეიძლება ეს იყოს ოჯახური სიტუაცია, შეიძლება ეს იყოს კონკრეტულ პიროვნებასთან იდეალური ურთიერთობა, კვირა დღეს შეხვედრა, საუბარი, გასეირნება. Შეიძლება ეს იყოს დაკავშირებული ახალ ნაცნობობასთან, ახალ ურთიერთობასთან. Აბა ვნახოთ, ახალი ურთიერთობის შემთხვევაში პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების. Კვირა დღეს ვინც ახლა ელოდება კვირა დღის დადგომას, რომ ვიღაცა შეხვდეს თავის Nu ce-a picrebul piron, va șeftez, urtier tu bagac, ce-l teza, se șemde. Ca pe modit, n-a hot rogor hedav, sam poi la pers, da. Rogor hedav, la periț, eba tavidan, la periț, eba nolidan, șele besi os, zveli urtier tu bis artgenat, romicodet, zveli urtier tu bis artgenat, șele bai os, roca, adamianit, kven ce-a picrebul piron, eba stilops, nabigis, gadmodgmas. Magram pehebi ugar ceba, ragatom gaț. Aba vnachot, tkveni tzahmarebit, tkveni da kontaktebit ikneb gauadvildes, kipatono, tkveni nabijebit, tkveni da kontaktebit mas gauadvildeba nabijebis gadmodgma. Esi situatsia roca ori adamiani ertmanits ecipreba. Meratom, iman gadmodgas nabiji, merato davurego, roca iman unda dmitkhras bodishi, da ase shemdeg. Jibri argvinda, da utmet tkven. Შეიძლება მიუტევოთ, დაუთმოთ, არ გვინდა შურისძიება, ბოღმა და მით უმეტეს ჯადოების გაკეთება და მაგიის გაკეთება. Აი ასეთ შემოკარგებო კვირა დღე ფრიად კარგი და პოზიტიური ჩანს თქვენთან მიმართებაში. ეს მე რამდენი იყო მესამე, ხო? მეოთხეზე გადავიდეთ ახლა. ურთიერთობის დაწყება, ახალი ნაცნობობა. Ურთიერთობის დაწყება, ახალი ნაცნობობა. Კი ბატონო, არის პერსპექტივაში შაბათ კვირა დღეს ურთიერთობის დაწყება, ახალი ნაცნობობა. Ჩანს პიროვნება, რომელიც ამდენხანს თავს იკავებდა და ნუ კვირა შაბათ კვირა დღეს შეიძლება მოხდეს თქვენი დაახლოვება, გაცნობა, გასეირნება, თუმცა აქამდე ჩანდა ამ პიროვნების საერთოდ ნაბიჯს არ დგამდა. Თუმცა დიდი სურვილი იყო, ხო? Didi survili, apă vna hot misi nabijebi. Ეს ადამიანი, აქ ჩანს რაღაც ისეთი ურთიერთობა, თითქოს ეს არის მოძველებული ურთიერთობა, უბრალოდ დაპაუზებული. Დაპაუზებული, როცა ადამიანი თქვენგან არის გასული, გაგვერდებათ თქვენ, ელოდება მომენტს, როდის დაბრუნდება უკან. Ნახეთ, მისი მოლოდინის რეჟიმი ჩანს. Ანუ რისი თქმა მინდა, მეოთხე, ეს არის ურთიერთობის დაწყება, ან ძველი ურთიერთობის აღდგენა. Ახალი ნაცნობობა, ან ძველი ურთიერთობის აღდგენა. Მოკლედ, ძველი ურთიერთობის აღდგენა ხდება. Აქ უფრო ჩანს ძველი ურთიერთობა. მეოთხე, მეხუთე, ძველი ურთიერთობა, როგორ ჩანს ამ დროს, ძველი ურთიერთობა როგორ ჩანსო. Ძველი ურთიერთობა, როგორც აი აქ გამოჩნდა, ძველ ურთიერთობას აფუჭებდა მესამე პირი, ქალბატონი. Აბა ვნახოთ. Ძველ ურთიერთობას აფუჭებდა ქალბატონი. Აქაც ჩანს ღვთის შეწევნა, ღვთის ფარველობა, იმიტომ რომ თქვენ დაცული ხართ აი ამ ქალბატონისგან ძალიან კარგად სამყაროდან. ვაი რა მაგარია. Სამართლიანობის არგანი ამოვიდა, რომელიც არ დაფარულ ინფორმაციით, აბა შევხედოთ, რისი თქმა უნდა. Ძალიან დროულად ხდება რაღაცა პროცესი ძველ ურთიერთობასთან დაკავშირებით. 100%-იანი შერიგება ჩანს.
შერიგება, მაგრამ როგორ იცით, ეს ადამიანი, რომელიც თქვენ ცხოვრებაში ადრე იყო ძალიან ისეთი, როგორ იცით, ცოტა პრინციპული, ნუ რაღაც თავისი ტყვის პატრონი, პატივმოყვარე, ეხლა არის საერთოდ სხვა. Ეხლა ბრუნდება საერთოდ სხვა ადამიანი. Მორჩილი, ნუ შეიძლება ვერც იცნოთ, იმდენად ენატრებით. Man bevri rame gaatsnobiera da gaatsnobierebs bevrames da sakutar tavze uneba ro shen chemosulelo tavo rogor gavaketes rogor vutkhari es imitom rom unda tkventan dabruneba ver patiob sakutar tavs im sitqebs im nabijebs rats gauketebia tkventan mimartebashi ak tken gibrundebat es pirovneba morchili da tken chankhart mastan mimartebashi gazlierebuli meekse რჩება შაბათისთვის. Რჩება შაბათი. Ნახეთ ახლა რა ხდება. Შეიძლება ამ ძველი ურთიერთობის მიმართ თქვენ აღარ გქონდეთ ისეთი გრძნობა, იცით? Იმიტომ რომ თქვენ გიყვარდათ აი ის ჯიუტი ადამიანი, რომელიც გეწინააღმდეგებოდათ, მაგრამ არის რაღაცა წვეტა თქვენს ურთიერთობაში, როცა რაღაცა პერიოდი მოხდა დაპაუზება ამ ურთიერთობის. Ამ პერიოდში მოხდა რაღაცა დიდი ცვლილებები. Შეიძლება გამოჩნდა კიდევაც ვიღაცა სხვა, რომელზედაც გადაერთვეთ მთლიანად. Აი ძველი ურთიერთობა რაღაც დამთავრებული ვით ჩანს და თქვენი გადართვა ხდება სხვა პიროვნებაზე. Ცოტა არ იყოს გრძნობები შემცირებული ამ ძველი ურთიერთობის მიმართ. Მოდით ერთი მაინტერესებს თქვენი სურვილი რომ გააგრძელოთ აი ამ მობრუნებულ პიროვნებასთან ურთიერთობა. Ვნახოთ შაბათ დღეზე. Შაბათი დღის გადასახედიდან ვსაუბრობ. Ესე იგი, როგორც ხედავთ, მე მარტო კონკრეტულ შაბათ კვირაზე კი არ წამოვიდა და კი არ ვსაუბრობ კონკრეტულ შაბათ კვირაზე, არამედ ამ შაბათ კვირის გადასახედიდან. Რა სიტუაციას ხედავს ცალკე შაბათი დღე და ცალკე კვირა დღე? Სამომავლოდ ვნახოთ თქვენი სურვილი, რომ აღდგეს ისევ ძველი ურთიერთობა. Ნახეთ, უნდა გაჩვენოთ. Თქვენი სურვილი, რომ აღდგეს ძველი ურთიერთობა. თქვენი სიყვარული ისეთი აღარ არის და თქვენი ლტოლვა. თქვენ გეფიქრებათ ახლა ეს ადამიანი, რომ ეს ძველი თქვენი პარტნიორი რომ გადმოდგავს ნაბიჯს და თუ არა ვიცი რაღაცნაირად მიგანიშნებთ რომ ამ პიროვნებას დაბრუნება უნდა, შეიძლება SMS-ით, შეიძლება ზარით, შეიძლება სოციალურ ქსელში მოგწეროთ, ნუ რაღაცა. ან შეიძლება დალაიქებებით თქვენს პოსტებს, ალაიქებს და ასეთნაირად თქვენ ხვდებით რომ ამ პიროვნებას გაახსენდით და ის ყურადღებას იჩენს უბრალოდ თქვენს მიმართ. Თქვენ იწყებთ ფიქრს ამასთან დაკავშირებით, როგორ მოიქცეთ. დაიბრუნოთ თუ არა, დაბრუნდეთ თუ არა ამ ურთიერთობაში. Ნახოთ რას გირჩევთ აბა სამყარო. Იცით რა არის აქ გირჩევთ, არ გირჩევთ ამ სიტუაციას მაინც არაფერი არ უშველის თუ წენა თქვენი გული ასე ვთქვა ჩაწყვიტა და თუ წენა არ გაგივიდათ. Აბა ნახოთ რას გირჩევთ სამყარო ამ ურთიერთობაში დაბრუნებასთან დაკავშირებით. Ნახეთ თქვენ დარწმუნებული იყავით ამ დღეს რომ ეს ურთიერთობა დასრულდა. Თუმცა, ასე ვთქვათ, ცოცხლდება. Ამასაც ამჩნევთ, რომ ცოცხლდება ეს ურთიერთობა. Რა საინტერესოა, ვიღაცის ინფორმაცია დაიჭირა და მიგზავნის ახლა ამ ინფორმაციას და მე კიდევ ვკითხულობ. Და ნახოთ თქვენი სურვილი ამ სიტუაციაში დაბრუნების, თქვენი სურვილი. თქვენს თავს აი დიდი ძალისხმევა გმართებთ, ნახეთ, შვიდიანის კვერთხები, დიდი ძალისხმევა გმართებთ, რომ თქვენ დაძლიოთ აი ეს ყველაფერი, წენები. Რაც გახსენდებათ ამ პიროვნებასთან მიმართებაში. Თქვენ უნდა დაფიქრდეთ იცით რაზე. Წენებს თავი დავანებოთ თვითონ ამ პიროვნებაზე. Თუ პიროვნებაში მეტია პლუსები, მეტია დადებითი თვისებები, რა თქმა უნდა ჯობს დაბრუნება, იმიტომ რომ დადებითი თვისებებზე ყოველთვის უფრო მეტად უნდა დაეყარდნოთ დადებითი თვისებებს და ის უნდა გადაწონოს, ასე ვთქვათ, ამ დადებითმა თვისებებმა უნდა გადაწონოს ეს უარყოფითი თვისებები. უნდა გიღირდეთ რა, უნდა გიღირდეთ თქვენ ამ პიროვნებასთან დაბრუნება. Აი ეს არის. თქვენ თავს უნდა შეეკითხოთ, მიღირს მე ამ პიროვნებასთან დაბრუნება? ეს მოხდა. Და უნდა აი უნდა იგრძნოთ რაღაცნაირად თქვენი თავი ამ ურთიერთობაში კომფორტულად დაბრუნების შემთხვევაში თქვენი კომფორტული შეგრძნებები უნდა იგრძნოთ. Თუ ამ კომფორტულ შეგრძნებებს ვერ იგრძნოთ, მაშინ არ ღირს ამ ურთიერთობაში დაბრუნება. აი ეს იყოს ერთგვარი ტესტი თქვენთვის. Კარგით, ახლა გადავიდეთ კვირა დღის რჩევა კვირისთვის.
Rcheva kvira dghistvis, mogled tken gamodihart ragatsa koshmaruli situatsiidan, aghtsebt tavs ragatsa pikrebs, ragatsa dzvels, ragatsa sidzvelebs, modzvelebul ragats situatsiebs, dzvel situatsiebs, ramats dagapikrat, ramats guli gatkinat da ertgvar koshmarat gektsat da tkens momovalshi chans upro meti siharulitsit, meti siharulia gamovida ai eseti tskhrianis khmlebi თქვენი აზროვნება, თქვენი ფიქრები ჩანს სიტუაციიდან კოშმარული, რაღაცა დამძიმებული სიტუაციიდან გამოსვლა ჩანს, მაგრამ მომავალში არის რაღაცა უფრო მეტი სიმხიარული, უფრო მეტი კარგი პოზიტიური ენერგიები. ვნახოთ აბა კვირის გადასახედიდან როგორ ხედავს თქვენს მომავალს. Virus gada sa hedidan, rogor hedaus, tkven smomavals, pirovnebo romeli chans tkven shorobashi, advilat arganebebt tavs. Advilat argadis tkveni chovrebidan, tumtsa tkven chanhart gadzlierebuli, zalyan printsipuli, iseti rogorits arastros ar qopilkhart, nakhet, rog imperatori da magi. Jadokari. Amokhvedit gverdi gvert. Pirovneba romelic amodis tkvens gverdit, magram tkven magi khart, jadokari khart, me ar vitsi tkveni ragatsa unarebit, tkveni pirovnuli ragats sidzlierit, tkveni ragats berketebi gakvt khelt, kho, finansuri, emotsiuri, diplomatiuri, magiuri, intuitsiuri, ai am tvisebebit khart gadzlierebuli da tkven jobnit ai am pirovnebas. Ai am principul mamakats tu ar vitsi pirovneba, me ar vakonkretebi ekhla am skhes Mama კაცისთვის ვისაუბრე თუ ქალბატონისთვის ვისაუბრე. Მოკლედ, თქვენ ცხოვრებაში, თქვენ ცხოვრებიდან გასული პიროვნება ბრუნდება ძალიან პრინციპულად, როგორც აი როგორც როგორი სიტუაცია იცით, რომ დავკარგავთ რაღაცა ნივთს, რომ ვეძებთ ამ ნივთს და რომ ვნახავთ და მე ვებღაუჭებით და აღარ ვუშვებთ ხელიდან. Თითქოს აი ეს ადამიანი ისე ბრუნდება თქვენ ცხოვრებაში, რომ აღარ უნდა თქვენი ხელის გაშვება, მაგრამ ამ დროს თქვენ აღარ გინდათ. Ვნახოთ ერთი შევეკითხოთ კიდევ რამდენად ჩანხართ თქვენ აქ, რომ თქვენი სურვილი რა ამ ეს სურვილი როგორ ჩანს თქვენი ამ ურთიერთობაში დაბრუნება არ დაბრუნების სურვილი ნახოთ. Ნახეთ ჩანს აქ თქვენ ჩანხართ გაძლიერებული. Gazlierebul, imperatrița ჩანხართ. Სხვათაშორის imperatrița ჩანს აი ამ პიროვნების გვერდით. Მოკლედ მე აღარ შევეკითხები მეც ტაროს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Თქვენ აქ ჩანხართ სასურველი ადამიანი თქვენი პარტნიორისთვის და არ არის გამორიცხული რომ თქვენ გქონდეთ გრძნობები ამ პარტნიორის მიმართ. Ამიტომ ჩაუტარეთ თქვენს თავს ტესტი, რაც გითხარით წეღან. Ამ ურთიერთობაში დაბრუნების შემთხვევაში როგორი გრძნობთ თავს? კომფორტულად? Მაშინ დაბრუნდით. Დისკომფორტში გრძნობთ? Მაშინ არ დაბრუნდეთ. Unda gheghirdet am urtiertobashi dabruneba. Aris shansi. Es adamianit gavs napijebs. Tkvenzia gadamtsqveti, ai momenti. Tkven unda tkvat sabolo sitqva. Tkvenzia damokidebuli. Chanxart gverdi gverd. Da upiratesoba tkven kenari. Nakhet. Upiratesoba ari tkven, tkven chanxart gadzlierebuli am urtiertobashi. Shegizliat ekhla visats gaqqobt ai es Varianti e situația, შეგიძლიათ დაასკრინოთ, ვისაც უნდა, ვინც ისურვებთ ამ ურთიერთობაში დაბრუნებას, მაშინ გადაიღეთ აი ეს სურათი, ამას დაასკრინეთ აი სამი არკანი, რომ ამანაც იმოქმედოს და ამანაც იმუშაოს, აი ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენი ერთად ყოფნისთვის. Მოკლედ აი ასე. Ძალიან ბევრი ვილაპარაკე და დიდხანს გაგრძელდა. Რამდენი ხანი ვისაუბრე? 23 24 წუთი. Კარგით. Ხაც ისეთ ინფორმაცია წამოვიდა რომ ვერ დავანებე თავი, მოდიოდა და მოდიოდა. Კარგი, შემოკარგებო, დალაიქეთ ვიდეო, ქვემოთ დააწკაპეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს სამყაროს, ტაროს არხის, ხო, ტაროს სამყარო, Facebook-ზე სამყარო, ტაროს სამყარო ქვია. ტაროს გვერდი, ტაროს სამყარო. Შეგიძლიათ დამირეკოთ ამ იმესიჯოთ, ვისაც მოგესურვება ტაროს გაშლა. Შემდეგ ტელეფონის ნომერზე 599577343, ვიმეორებ 599577343. აქაც როგორი არკანი დამჟდარა, ნახეთ ერთი. ავჩეხე და აი ესეთი არკანი დამხვდა ქვემოთ. Დაოჯახების, ბედნიერების.
Ხმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. Ხო, 599 577 343, ვიმეორებ 599 577 343. დალაიქეთ. Თქვენ აქ ჩამხართ, როგორც გაძლიერებული, გამარჯვებული ამ ურთიერთობაში და შაბათ კვირა დღე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, სხვათაშორის პოზიტიურად მნიშვნელოვანი. Რაღაცა ურთიერთობების გარკვევა ხდება, ახალი ურთიერთობის შეიძლება დაწყება და ძველის დამთავრება, ან შეიძლება ძველის განახლებაც. Რაღაც არის პერსპექტივაში, რომ ძველი განახლდეს და იმიტომ ვამბობ. Ხო, შეგიძლია დამირეკო, დამიმესიჯოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, რომელი აპლიკაციაც მოგეხერხებათ. დამირეკეთ. Დავთქვათ დროს, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.